9:00-ზე ნათელაძე შურთან ერთად საყოველმშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. საავადმყოფო ტრანზიტი დაწყებულია, სრულდება თუ არა მასკერი და რა პრობლემებს წააცნენ ტელეკომპანიების საკაბელოებთან ურთიერთობაში. დღეს 18 საათიდან კავკასიის ტივის სამაუწყებლობა ეს დაემატა მეცხრე არხი და მაესტრო. თუკი ეს არ განხორციელდა და დაუყოვნებლივ, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ავტორიზაცია შეუჩერდება. არჩევნების თარიღის პოლიტიკური და სიმბოლური დატვირთვა, რატომ დანიშნა პრეზიდენტმა საპარლამენტო არჩევნები 1 ოქტომბერს. ხელისუფლება მუდმივად მიგრეტილია ამ არჩევნებისა და რაღაც თარიღებისაკენ, ხო? იგივე 23, 6, 5. ბეთქილ შუკვანის ბრალდება. ნასვამ მდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს, რომ არ შეხვედრებული იყავი, მაგასთან ბილისინზე ლაბორატორია. ქართული ოცნების მხარდამჭერი ძიუდოისტი აცხადებს, რომ ოლიმპიური სოფელი იძულებით დატოვა. სკანდალი საქართველოს ოლიმპიურ გუნდში ძიუდოისტი ბეთქილ შუკვანი ოლიმპიური სოფლიდან ქართული დელეგაციის წევრების მხრიდან ზეწოლის გამო გამოიქცა. სპორტსმენი ამბობს, რომ მისი შეურაცხყოფა ჯერ კიდევ ლონდონში გამგზავრებისას თბილისის აეროპორტიდან დაიწყეს. მიზეზი კი ბიძინა ივანიშვილისადმი მისი ღია მხარდაჭერა გახდა. გადაწყვეტილება ოლიმპიადის დატოვების შესახებ შუკვანმა მას შემდეგ მიიღო, რაც უთხრეს, რომ მას ნასვამ მდგომარეობაში მყოფი გიორგი უდესიანი ათკაცთან ერთად ელოდებოდა. ვინ არის უდესიანი ოფიციალურად ის როლის სახეობათა სპორტის ფედერაციის პრეზიდენტია? თუმცა მისი სახელი არ არის სკანდალურ ფაქტთან არის დაკავშირებული, მათ შორის საკრებულოში მომხდარ ხელჩართულ ჩხუბთან და მიტინგების დარბევასთან. და თალხალაიას მეგობრის გიორგი უდესიანის სახელზე სხვადასხვა დროს არაერთი ბიზნესი გადაფორმდა, მათ შორის კუსტბა და სუპერმარკეტების ქსელი იოლი. ის ფლობს მიწებს, ყოფილი ქარხნების ტერიტორიებს და რუსთავის ავტობაზრობას. ლონდონიდან მოახერხე ერთ-ერთი ჩემი მეგობარი ცხოვრობს ხორვატიაში და მაგას ხოვე რომ ლონდონის ოლიმპიადიდან მოულოდნელად წამოსვლის დეტალებზე ძიუდოისტმა ბეთქილ შუკვანმა დღეს ქართული ოცნების ოფისში ისაუბრა. საფრთხე ვიგზენი, იმიტომ რომ იყო ჩემი მართ ზეწოლა იყო, ლაპარაკები იყო. ოლიმპიადის დებიუტანტის განცხადებით ოლიმპიური სოფლის დატოვება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა ქართული დელეგაციის წევრმა გიაუდესიანმა მასთან შეხვედრა მოინდომა. ნასვამ მდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს, რომ არ შეხვედრებული იყავი მაგასთან და მაგითო უდესიანზე ლაპარაკობ. გიორგი უდესიანი, რომელზეც შუკვანი საუბრობს, საქართველოს სროლის ფედერაციის პრეზიდენტია. ის ზუსტად ერთი წლის წინ გადაცემა ანატომიის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. უდესიანი 2005 წელს თბილისის საკრებულოში ჩხუბის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე იყო. მის სახელი ფიგურირებს ასევე კუსტბა კალასა და ძმები ხარძიანების საქმეში. ხელმძღვანელობდა უდესიანი. ეხლა დღეს ამ წუთას ვერ ვიტყვი მე ის რითია დაკავებული, მაგრამ 2005 წლის 1 დეკემბერს ეს იყო ერთ-ერთი პირველი ტერორისტული აქტი, რომელიც განახორციელა ხელისუფლება. ზეწოლის მიზეზად ქართულ ოცნებაში ოლიმპიელის ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ასახელებენ. იგი აპირებდა, რომ ოქროს მედალი, რომელსაც მოიპოვებდა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე, მიეძღვნა ქართული ოცნებისთვის. ამ ფაქტს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტრო თავის ვებგვერდზე გამოეხმაურა. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ მოუწოდებს სპორტსმენებს, რომ გამიჯნონ სპორტი და აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა და საკუთარ სპორტულ წარმატებებს თუ წარუმატებლობას ნუ გამოიყენებენ იაფასიანი პოლიტიკური ქულების დასაგროვებლად. თავად ოლიმპიელის ბრალდებებს კი ნიუზჯისთვის მიცემულ ინტერვიუში ლადო ვარძელაშვილი აბსურდულს უწოდებს და ქართულ ძიუდოის ქურდობაში ადანაშაულებს. რადგან ასეთ განცხადებებს აკეთებს, ჩვენს მიმართ არ ვაპირებდი ამის თქმას, მაგრამ ახლა ვიტყვი. გერმანიაში ვიყავით ტურნირზე და ბეთქილ შუკვანმა ერთ-ერთ სპორტსმენთან ერთად მაღაზიიდან ნივთები მოიპარა, მაგრამ ხელი დავაფარე და არსად არ მითქვამს. მის მიმართ რომ აგრესია მქონოდა, ამას არ გავაკეთებდი. ქართული ძიუდოისტი ლონდონის ოლიმპიადაზე 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოდიოდა. ბეთქილ შუკვანი ოლიმპიადას ერთი მოგებით და ბოლო წამებზე ერთი წაგებით გამოეთიშა. მარკ მალენი ნინა ხატისკაცის დაშანტაჟების ფაქტს უარყოფს. მარკ მალენმა, რომელიც ამჟამად შეერთებულ შტატებში იმყოფება, მეცხრე არხის შეკითხვებს სოციალურ ქსელ ფეისბუქით უპასუხა. ის ამბობს, რომ ხატისკაცს მხოლოდ სასარგებლო რჩევას აძლევდა და არანაირ შანტაჟ ადგილი არ ჰქონია. მისივე გამოგზავნილი პასუხებიდან ირკვევა, რომ მარკ მალენს არ აქვს ინფორმაცია იმ აუდიო ჩანაწერზე, რომელიც ნინა ხატისკაცმა მეცხრე არს გადასცა. 35 წუთიან ჩანაწერში გარდა იმისა, რომ მალენი ხატისკაცს დუმილის სანაცვლოდ ფულს თავაზობს, ასევე უბნება, რომ თუ ის მედიას დაელაპარაკება, ახალი ხურის დაწყება გაუჭირდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამგეობის თავმჯდომარე და ინდიაის ყოფილი შეფი ხატისკას ასევე უბნება, რომ ფონდღია საზოგადოებაში მისი მუშაობა სწორედ მან დაბლოკა.
საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბორდის თავმჯდომარე მარკ მალენი ნინა ხატისკაცის დაშანტაჟების ფაქტს კატეგორიულად უარყოფს. მარკ მალენმა მეცხრე არხის შეკითხვებს სოციალურ ქსელ Facebook-ში უპასუხა. რა იყო ნინა ხატისკაცის დაშანტაჟების ბზით სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი? მე მას არ ვაშანტაჟებდი. მიიჩნევთ, რომ ჩანაწერის გამოქვეყნება ორგანიზაციის იმიჯზე ცუდად იმოქმედებს? არა, ასე არ ვთვლი. დიდი იმედი მაქვს, რომ ნინა მთლიან ჩანაწერს გამოაქვეყნებს. ხატისკაცის განცხადებით, თქვენი ჩარევით არ მოხდა მისი სოროსის ფონდში სამსახურში აყვანა. რა გზით ჩაერიეთ ამ პროცესში? აღნიშნული ინფორმაცია მცდარია. მე არ მისაუბრია მისი კანდიდატურის შესახებ სოროსის ფონდის წარმომადგენლებთან. გავიგე, რომ მას აპლიკაცია თვეების მანძილზე რამდენიმე ვაკანსიაზე ჰქონდა შედანილი და დიდი სურვილი ჰქონდა, რომ მას დადებითი პასუხი მიეღო, თუმცა ასე არ მოხდა. 35 წუთიან ფარულ ჩანაწერში, რომელიც ნინა ხატისკაცმა ექსკლუზიურად მეცხრე არხს მიაწოდა, ისმის თუ როგორ თავაზობს მარკ მალენი უკვე ყოფილ თანამშრომელს გაჩუმების სანაცვლოდ კომპენსაციას. ჩანაწერში ასევე საუბარია იმაზე, რომ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოში ხატისკაცის მუშაობის დაწყებას თავის დროზე პირადად მალენმა შეუშალა ხელი. ამ ფაქტმა გამახსენა ჩვენი მთავრობის ფრთხილები, როდესაც ისინი გაუფრთხილებლად ათავისუფლებდნენ თანამშრომლებს. ზუსტად იგივე მოხდა ჩემ შემთხვევაში და მსურს თქვენგან მოვისმინო ის კონკრეტული მიზეზები, რის გამოც დამითხოვეთ სამსახურიდან. სად უნდა გამერძელებინა საქმიანობა? უკანასკნელი წლების განმავლობაში თქვენ ჩვენი თანამშრომელი იყავით და ნაწილობრივ ჩემი დამსახურებაა, რომ თქვენ არ აგიყვანეს სოროსის ფონდში სამსახურში, რადგან მე მათ დაველაპარაკე. თუ გადაწყვეტთ, რომ თქვენ უსამართლოდ მოგექცნენ და ამის სახალხოდ გაჟღერება გადაწყვეტთ კიდევაც, მთელი სამყარო შემომიტრიალდება და დამიწყებს შეკითხვების დასმას და მე არ სურს ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. პასუხს კი გავცემთ, თუმცა არ მაქვს ამის გაკეთების სურვილი. მირჩევნია თქვა, რომ ნინა ჩვენთან დიდხანს მუშაობდა, თანაც საკმაოდ კარგად, თუმცა მას პატარა შვილი ყავს და ჩვენგან წასვლა გადაწყვიტა, რათა გაერძელებინა თავისი საქმიანობა. ფონდ ღია საზოგადოება საქართველოში კატეგორიულად უარყოფენ მარკ მალენთან რაიმე სახის ურთიერთობას და აცხადებენ, რომ მათთან ნებისმიერი ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია მკაცრად გასაიდუმლოებულია. მე როგორც მინიმუმ, რომ ყოფილიყავი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ჩემი კვალიფიკაციის თანამშრომლის გაშვება ორი თვით ადრე არჩევნებამდე უბრალოდ შემეშინდებოდა. მარკ მალენი აცხადებს, რომ ხატისკაცის გათავისუფლება გარდაუვალი აუცილებლობა იყო, თუმცა მას არ ეთანხმება ნინა ხატისკაცი, რომელიც ორგანიზაციის ბორდის თავმჯდომარის შეთავაზებებს შანტაჟად აფასებს. მას ქერი, მეცხრე არხის, მაესტროსა და კავკასიის ეთერის ნახვის საშუალება უკვე აქვთ საკაბელო ოპერატორების კავკასუს ონლაინის მეშვიდე არხისა და ოპტიკა პლუსის აბონენტებს. სიქნეტი პირობასდებს, რომ მისი 75,000 მაყურებელი უახლოეს საათებში მიიღებს ჩვენ სიგნალს. იგივეს ამბობენ სუპერ ტივიში, რომელიც მოსახლეობაში აიეტის სახელით უფრო ცნობილი. ამ წუთებში თბილისის გარდა ჩვენ დამატებით უკვე გვიყურებენ ბათუმში, რუსთავში, სამტრედიასა და თელავში. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის განცხადებით, თუ საკაბელოებმა მასკერის ვალდებულება 3 აგვისტო მდე არ შეასრულეს, მათი სანქცირება დაიწყება, რასაც შესაძლოა ავტორიზაციის გაუქმებაც კი მოყვეს. ამ ჩემონათვალში ყველა საერთო ლიცენზიის მქონე ქართული ტელევიზია 3 აგვისტომდე უნდა გაჩნდეს. წინასაარჩევნო პერიოდში მასთხერისა და მასთოფერის ამოქმედებამ საკაბელო კომპანიები არჩევანის წინაშე დააყენა. კანონის შესრულება ან 1 წლით საქმიანობის შეწყვეტა. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელი კახი ყურაშვილი იმ სანქციებზე საუბრობს, რომელიც საკაბელო კომპანიას სამაუწყებლო არხების ჩაურთოლობის შემთხვევაში 48 საათის განმავლობაში დაეკისრება. გაფრთხილებასთან ერთად ოპერატორს მიეთითება ქმედების განხორციელება, რომ ან დაუყოვნებლივ უნდა უზრუნველყოს მიტანილი სიგნალის, მაუწყებლის მიერ მიტანილი სიგნალის თავის მომხმარებლებისათვის მიწოდება, ან თავის სამომხმარებლო პაკეტში ჩასმა უფასოდ, უსასყიდლოდ. და თუ კი ეს არ განხორციელდა დაუყოვნებლივ, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ავტორიზაცია შეუჩერდება. საკაბელო ოპერატორების ნაწილმა კანონით გათვალისწინებული მოთხოვნები უკვე შეასრულა. ნაწილი კი ამას უახლოეს საათებში აპირებს. საკანონმდებლო მოთხოვნისა და ტელეკომპანიების მეცხრე არხისა და მაესტროს ოფიციალური წერილობითი მომართვის თანახმად, დღეს 18 საათიდან კავკასიის ტივის სამაუწყებლობა ეს დაემატა მეცხრე არხი და მაესტრო. ორ თვეზე მეტია ვიცოდით ამის შესახებ და ვამბობდით ამას, რომ ჩვენ გჭირდებოდა რაღაცა დრო იმისათვის, რომ გამოგვეხდინა ტექნიკურად გასწორება ყველა ამის შესაბამისად, მოვახდენთ ჩართვას არხის. მეცხრე არხმა უკვე მოგმართა ჩართვის მოთხოვნით და ჩვენს გაუგზავნეთ შესაბამისი წერილი და ყველანაირი პროცედურის დასრულებისთანავე უახლოეს პერიოდში ამ არხის მაუწყებლობა შეუძლია მიიღოს სიქთვის 75,000-ზე მეტმა მაყურებელმა. ჩვენ ველოდებით სხვა ლიცენზირებული მაუწყებლების წერილებსაც ჩართვის მოთხოვნით.
სამაუწყებლო კომპანია მაესტროს დამფუძნებელი აცხადებს, რომ სილქნეტი მათი ტელეკომპანიიდან წერილს ამაოდელულდება. სილქნეტმა, ასე ვთქვათ, ჩვენი ღირსება შელახა, როდესაც განაცხადა, რომ მაესტრო თუ კარგად მოიქცევა, მაშინ ჩავრთავთო, ამიტომ ჩვენ არანაირი სურვილი არ გვაქვს ესეთ კომპანიას მიმართოთ თქვენთან, რომ ჩაერთოს ჩვენი არხი. ერთდროულად სამი არხის ჩართვის გადაწყვეტილება მიიღო საკაბელო კომპანია Global TV. Global TV მაყურებელს მიუხედავთ იმისა, რომ მათ მაინც შეძლეს და უყურებდნენ რუსთავიურს და იმეც, მაინც ასე ვთქვა, დაუბრუნებს მაყურებელს სამივე იმ არხს, რომელიც გათიშული იქნა, სამივე საერთო მაუწყებლობის არხს გათიშული იყო მათი მოთხოვნის მიზნით, მათი მოთხოვნისთან გამომდინარე, ეს არის რუსთავიური, იმედი და საქართველო. ქართული მაუწყებლობის ჩართვაზე ზრუნვა რეგიონებშიც დაიწყეს. რუსთაველ, თელაველ, ბათუმელ და სამტრედიელ მაყურებელს მეცხრე არხის ნახვა უკვე ადგილობრივი ოპერატორების საშუალებით შეუძლიათ. დანარჩენი რეგიონების საკაბელო კომპანიები კი აბონენტებს ტექნიკური პრობლემების გადაწყვეტას და ტელეკომპანიების რამდენიმე საათში ჩართვას პირდებიან. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში ცოტა ხნის წინ დასრულდა სხდომა, სადაც სამართლებრივი დეპარტამენტის უფროსი კახა ყურაშვილი მაუწყებლების წარმომადგენლებს შეხვდა. ტელეკომპანია მაესტროს დამფუძნებელმა მამუკა გლონტმა შეხვედრა პროტესტის ნიშნად დატოვა. ის აცხადებს, რომ კახა ყურაშვილმა მის მიერ დასმულ არცერთ შეკითხვას არ უპასუხა. ტელეკომპანია მეცხრე არხის პრობლემებზე ისაუბრა ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახა ბექაურმა. მისი განცხადებით, რამდენიმე საკაბელო კომპანიისთვის გაგზავნილი წერილი ტელევიზიას უკან დაუბრუნდა. კომპანია სილქნეტი კი მეცხრე არხ სიგნალის გარდამქმნელი ტექნიკის შეძენ ნას თხოვს წინააღმდეგ შემთხვევაში კი არხის საკუთარ პაკეტში ჩასმაზე უარს აცხადებს. პრობლემა არეგულებან კომისიამ ვერ მეგვითვითვა ჩვენ კანონის მუხლი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვალდებული ვართ მიმართოთ წერილით კომისიას საკაბელო ტელევიზიებს, რომ მათ ჩაქვთონ. შესაბამისად, მეცხრე არხს უკვე შექმნა პრობლემა თუნდაც ერთი, ეს მნიშვნელოვანია. ეს პრობლემები არ დამთავრდება, ზუსტად ვიცი. 60 დღიდან 1 დღის მოპარვაც კი არის მძიმე შედეგი ჩვენთვის. თბილისის ყველაზე მსხვილი საკაბელო ოპერატორები იმიზეზებენ გარკვეულ ტექნიკურ პრობლემებს, რომლის გამოც ვერთავენ მეცხრე არხს, კერძოდ მაგალითად სიმკნეტი, რომელმაც ჩვენ გამოგვიგზავნა წერილი, გთხოვს სხვა სტანდარტით სიგნალის გარდაქმნას. გარდაქმნა სიგნალის ჩვენი საქმე არ არის, როის ხელოვნურ გაჭიანურებასთან გვაქვს საქმე, კერძოდ იმიტომ, რომ ან შემცირდეს მეცხრე არხისთვის ეს ორთვიანი მასკერის ვადა, ან საერთოდაც არ იყოს. რატომ მამუკას როდესაც ვკითხე იმასთან დაკავშირებით, რომელ კონკრეტულ საკაბელო ოპერატორთან შეექმნა მას პრობლემა თავისი სიგნალის გატარების თაობაზე, მან პასუხი ვერ მომცა. დღეს მეცხრე არხმა ახალი პრობლემის თაობაზე ამცნო კომისიამ მიიღო ეს ინფორმაცია და ჩაერთვება აღნიშნული საკითხის გარკვევაში. ამასობაში ზეწოლა გრძელდება ინფოცხრის ჟურნალისტებზე. სააგენტოს ზესტაფონის ბიუროს ჟურნალისტ ეკატერინე დუგლაძის მედია ჯგუფი ექვსკაციანის შემადგენლობით უკვე არასამუშაო დროსაც დაძდევს და პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამს. ხულოში კი ქართული ოცნების აქტივისტების აქციაზე ინფოცხრის ჟურნალისტ ფიზიკურ შეურაცხყოფას ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წევრები აყენებენ. პროცესში ჩართვენ უკვე მაღალჩინოსნებიც ინფოცხრის ჟურნალისტებს ხალხის მოსისხლე მტრებს უწოდებს მცხეთამთიანეთის გუბერნატორი. ინფოცხრის მიმართ განხორციელებულ ზეწოლაზე სამართალდამცველ უწყებებს არანაირი რეაქცია არ აქვთ. ნემოთ არის ბავშვი. დიახ, ასე ფორმით ურთიერთობის არანაირი სულელი არ ამაკ ოჯახი ყავს მე. თხოვნის მიუხედავად ეკატერინე დუგლაძეს ექსკაციანმა ჯგუფმა მთელი დღის განმავლობაში თავისუფლად გადაადგილების საშუალება არ მისცა. უფრო მეტიც, ალისტრახო როხაძის ჯგუფი პროვოკაციულ შეკითხვებს არც მაშინ მოერიდა, როდესაც ინფოცხრის ჟურნალისტი მეუღლესთან და ბავშვთან ერთად წერდნობდა. ყველაზე ცუდი ის არის, რომ აქ არის დაუცველობის სინდრომი. როცა ამერიკას დამეუბნებიან, რომ აი აქ არის მედია ჯგუფი, აი რა უნდა გააკეთო? ნორმალურ ქვეყანაში ურეკავ სამართალდამცავებს და თხოვ დახმარებას, ხო? მე დაურეკე ინფოცხრის სხვა ჯგუფს და ვითხოვე დახმარება, ვთხოვე, რომ ასოლიყვნენ და რაღაც პერიოდი ჩემ ბავშვთან ყოფილიყვნენ, რომ არავის შეეწუხებინა. ეკატერინე დუგლაძის დევნას ინფოცხრის ჟურნალისტი სულხან მესხიძის ფიზიკური შეურაცხყოფა მოჰყვა. ხულოში ქართული ოცნების აქტივისტების აქციაზე ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთაც იმყოფებოდა. მოგვიანებით აქცია დაპირისპირებაში გადაიზარდა. ერთ-ერთი მონაწილე ცდილობდა აქციაში პროვოკაციის მოწყობას. მე მას ვკითხე სახელი და გვარი, ვინაობით და ვიტერესტი. მან მომაყერა სიტყვირი შეურაცხყოფა, შემდეგ გონკერდის არეში ჩამარტყა და მიკროფონს ურტყამდა, მაგინებდა. ინფოცხრის ჟურნალისტ ხალხის მოსისხლე მტერს უწოდებს მცხეთამთიანეთის გუბერნატორი. ცეზარ ჩოჩელმა სოფელ ზარიძეებში ხალხთან შეხვედრისას ინფოცხრის ჟურნალისტის შეკითხვებს არაორდინალურად უპასუხა.
თქვენ ხართ ძალიან ტენდენციური ხალხი და აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ გვერდიდან იდგეთ და ნახოთ ჩემი ხართან შეფოთა თქვენ ხართ თქვენ ხმანარლა გეუბნებით აი ამ ხალხის თვალწინ მთელი თქვენ ჯგუფი არის ამ ქვეყნის მტერი ჩოჩელი ისევე როგორც მედია ჯგუფი და ისევე როგორც ხელისუფლების მთელი ვერტიკალი ემსახურებიან იმას, რომ რამენაირად ინფო ცხრა გააჩერონ. გუბერნატორის განცხადებას არაეთიკურს უწოდებს ნინა ზურიაშვილი. მისი თქმით, მაღალ ჩინოსანს არ აქვს უფლება სახალხოდ ასე მოიხსენიოს მედია საშუალება. თუ თვლის, რომ ინფო ცხრის ჟურნალისტები არიან ტენდენციური ჟურნალისტები, მას შეუძლია უჩივლოს ეთიკის კომისიაში, ან მას შეუძლია გააკრიტიკოს საჯაროთ ისინი კონკრეტული სიუჟეტის გამო და თქვას, რომ მათ დაარღვიეს ეთიკა. ინფოცხრის ადვოკატმა პროკურატურას არაერთხელ მიმართა განცხადებით, თუმცა უშედეგოდ. ინფოცხრა საქმის მასალების გადაცემას საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის გეგმავს. შავი პიარის ტექნოლოგიები ქართულ პოლიტიკაში ტელეეთერში სარეკლამო რგოლები გადის, რომელთა ერთადერთი მიზანი პოლიტიკური ოპონენტების დისკრედიტაცია. ერთ-ერთ მსგავს რგოლში 2008 წლის ომში დაღუპული ქართული ჯარისკაცის ალექსი ნატროშულის დედა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ გამოდის. რგოლიდან არჩანს, როგორ მოხდა ეს ქალბატონი შავი პიარის კამპანიაში. თემაზე სანდრო კაკაბაძე მუშაობდა. თქვენ გონიათ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რუსეთის კაცი? ასე მგონია და ასეც არის. თქვენი სახელი და გვარი შეიძლება? აი ჩემი შვილის სახელი და გვარი. ეს კლიპი აქ არის გადაღებული და ის რეგულარულად ტრიალებს ნაციონალურ არხებზე. მისი მთავარი გმირი 2008 წელს დაღუპული ქართული ჯარისკაცის დედა ნათელა ნატროშვილია. ნათელა ნატროშვილი ამ თემაზე ტელევიზიებთან კომენტარს არ აკეთებს. თუმცა ორი დღის წინ საკუთარ შვილზე საუბრისას საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრას ასეთი რამ განუცხადა. უბრალოდ იმ მომენტში ვიყავი გაღიზიანებული, თორემ მე ძალიან თავშეკავებული ადამიანი ვარ და არასდროს რა ვიცი აი ყველა მიცნობს, რომ საერთოდ უკონფლიქტო ვარ და არავისთან აი ამ ხელა უკვე ნახევარ საუკუნეს გადავაბიჯე და მე არავისთან კონფლიქტი არ მქონია ბავშვობიდან. ძალიან თავშეკავებული ვარ და რაღაც საზე ვიყავი გაღიზიანებული და ეს რომ დავინახე რატომღაც არ ვიცი რატომ რა იყო. უბრალოდ ჩემი გაღიზიანება გადაუღიათ. გოლის ეთერში გამოჩენის შემდეგ ნათელა ნატროშვილი ინტერვიუზე უარს ამბობს. თუმცა პირად საუბარში აცხადებს, რომ ემოციური გამონათქვამის პოლიტიკური პიარისთვის გამოყენება მისთვის მიუღებელია. თქვენ ორგანიზაციის პოლიტიკური მიზნები აღგავსებული? აცხადებული თუ იურიდიულად მეყვებით კი იმას. ანტირეკლამა ორგანიზაცია ჯორჯია not for sale-ის, ანუ საქართველოს არიყიდებას დამზადებულია. ამ ორგანიზაციას ღიად აქვს პოლიტიკური მიზნები განცხადებული, რაც ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციას გულისხმობს. კამპანია ანტისარეკლამო კლიპებს ამზადებს და როგორც ფასიან რეკლამას ტელეეთერში ათავსებს. ადამიანი იდგა და კითხა მას. ქალბატონმა პასუხი გასცა და გააკეთა კომენტარი. ეს გავიდა ტელევიზიით. ჩვეულებრივად, ამიტომ ტელევიზიიდან ჩვენ ეს კადრი ავიღეთ და გამოვიყენეთ ჩვენს საინფორმაციო კამპანიაში. ამ ქალბატონის ნებართვა გააკეთეთ? ამ ქალბატონის ნებართვა არ იყო საჭირო. ნათელა ნატროშულმა ისიც გითხრა, რომ უახლოეს მომავალში ტელეკომპანიებს მისი მონაწილეობით ანტისარეკლამო რგოლის ეთერიდან მოხსნის თხოვნით მიმართავს. ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ შეპესე ბურჯის ქონება აუქციონზე გაიყიდა. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს ახსულების ეროვნული ბიურო დანაცნობეს. როგორც უწყებაში ამბობენ, ბურჯის ქონებაზე დაინტერესება დიდი იყო და ინტერნეტ აუქციონის მეშვეობით ქონების შესასყიდად რამდენიმე მომხმარებელი ვაჭრობდა. ახსულების ეროვნულ ბიუროში არ დააკონკრეტეს, ვინ იყიდა ბურჯის ქონება და განაცხადეს, რომ დამატებითი ინფორმაცია ხვალ გახდება ცნობილი. საწყისი ფასი კი 5 მილიონი ლარი იყო, თუმცა ქონება უფრო ძვირად გაიყიდა. ბურჯი კოალიცია ქართული ოცნებისთვის შეღავათიანად ავტომობილების მიქირავებისა და კოალიციის ოფისებიდან შეღავათიან ფასებში გარემონტების ბრალდებით 10 მილიონი ლარი დააჯარიმეს. კომპანიამ ჯარიმას თანხა არ გადაიხადა, რის შემდეგაც ქონება დაყადაღდა და აუქციონზე გავიდა. კარალეთის, მერეთისა და მესტიის ინციდენტები, 80 მილიონიანი არის ჯარიმა და საარჩევნო გეგმები. ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე ბიძინა ივანიშვილმა მედიაკავშირ ობიექტივის ეთერში ისაუბრა. ქართული ოცნების ლიდერმა კოალიციისა და მოსახლეობის შეხვედრებზე მომხდარ დაპირისპირებაში პრეზიდენტი დაადანაშაულა და მას ფაქტობრივი დიქტატორი უწოდა. ივანიშვილი ჯარიმის თემასაც შეეხო და კიდევ ერთხელ განმარტა, რომ უკანონოდ დაკისრებული თანხის გადახდას არ აპირებდა. ბიუჯეტში მილიონების გადარიცხვა კი მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც სტიქიის შემდეგ კახაც გაუჭირდა. საათნახევარ ინტერვიუში კოალიციის ლიდერმა მოახლოებულ არჩევნებსა და მაჟორიტარობის კანდიდატებზეც ისაუბრა. სხვაობა მათ შორის, როგორები ვართ ჩვენ და როგორია იდეოლოგია სააკაშვილის, ძალიან კარგად გამოიკვეთა მესტიის შეკრებაზე. ძირითადად ეს გახლავთ ერთი კაცის იდეოლოგია და იქ ძალიან კარგად ჩანდა ვინ ვართ ჩვენ და როგორი იდეოლოგია აქვს
სააკაშვილს. ფორმალურად არა. თავისი განწყობით, რა თქმა უნდა, ის დიქტატორია და თავის ხასიათით ტიპიური დიქტატორია. 80 მილიონის გადახდის გადაწყვეტილება მიიღებ მხოლოდ იმის შემდგომ, როდესაც მე დაველოდე და ხელისუფლების ქმედებები გავაანალიზე, ისინი საკუთარ ფანზე წამოეგნენ და მე გამიჩნდა საშუალება. გასაგებია, რომ ამას აქვს პოლიტიკური დატვირთვა. ეს სახელმწიფოს გადაურიცხა და ეხლაც ვასაბუთებ. სახელმწიფოს გაუჩნდა დამატებითი ფინანსები. სახელმწიფომ კეთილინებოს და გადაუხადოს ზარალი მოსახლეობას. ჩვენ ეკონომიკას წელიწადში ვერ არ აღზავდება ჩვენი ეკონომიკა, ამდენ სამუშაო ადგილი ვერ გაჩნდება ძალიან სწრაფად მე მოსახლეობას მინდა რომ ამას გაგებით მოეკიდნონ, მაგრამ ჩვენ შევქმნით და დაიწყეთ პროცესს და პროცესი იქნება შეუქცევადი. კიდევ ვიმეორებ, მე ძალიან მეშინია დაპირებების. კიდევ ვიმეორებ, რომ არ მინდა ხალხს ილუზია შეექმნას, რომ პირველ წელს უკვე ყველაფერი ეშველება. სამართლიანობა აღზრდება ძალიან სწრაფად, ამას აჭირდება ინვესტიციები. და განცდას დაუბრუნდება ყველას ტოტალურად და ძალიან სწრაფად, მაგრამ სამუშაო ადგილებს რაც შეეხება, ეს იქნება განუხრელიც და ამას დაჭირდება რამდენიმე წელიწადი, რომ ყველა მოახერხოს დასაქმება და ყველა მოახერხოს დაუბრუნდება საკუთარ სამშობლოში. ყველაზე უარესი, ყველაზე განწერული შედეგი ჩვენი არის 40%. 40%-ის ამათვის ერთი წლის განმავლობაში დამანგრეველია. ვაში როცა პოლიტიკოსები საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან, ანალიტიკოსები არჩევნების პირველ რიცხვში დანიშვნის მიზეზების გარკვევას ცდილობენ. კონსტიტუციონალისტების აზრით, შესაძლოა პრეზიდენტი არასასურველი დეპუტატებით დაკომპლექტებული ახალი პარლამენტის დასაშლელად ემზადება, რისთვისაც სააკაშვილი დროის მოგებას ცდილობს. კონსტიტუციის პარლამენტის დათხოვნა პრეზიდენტს არჩევნებიდან 6 თვის შემდეგ შეუძლია. ექსპერტთა მეორე ნაწილი სააკაშვილის ამ გადაწყვეტილებას კოალიცია ქართული ოცნების მზარდი რეიტინგით ხსნის. არჩევნები დაინიშნა და ის 2012 წლის 1 ოქტომბერს ჩატარდება. კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს არჩევნების თარიღად მე-10 თვის ნებისმიერი რიცხვის არჩევა შეეძლო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი ვახუშტი მენავდე ფიქრობს, რომ პრეზიდენტმა პირველში არჩევნების დანიშნვით ერთთვიანი ფორა მოიპოვა. ეს შეიძლება და დასჭირდებოდა იმით, რომ შეიძლება მეტი დრო ქონოდა, იმიტომ რომ პარლამენტის დათხოვნა თუ საჭირო გახდა, რაღაც პროცედურებთან დაკავშირებული, შეიძლება რაღაც დაბრკოლები წარმოიქმნას დროში გაიწელოს და ასე შემდეგ. ამისთვის საჭიროა, რა შეიძლება მეტი დრო ქონდეს. მენავდის მოსაზრებას ვახტანგ ხმალაძეც იზიარებს, თუმცა სააკაშვილის ამ გადაწყვეტილებას კიდევ ერთი გარემოებით ხსნის. სრულიად აშკარაა, რომ იზრდება კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი. შესაბამისად, რამე მოლოდინი იმისა, რომ რეიტინგი დაიწყებს დაცემას, უბრალოდ არ არის, არ არსებობს ასეთი. ქედან გამომდინარე, რაც უფრო გვიან და ჩატარდებოდა არჩევნები, მით უფრო მეტად გაიზრდებოდა ეს რეიტინგი. კიდევ ერთი მიზეზი, რითაც სპეციალისტები პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ხსნიან არჩევნებში ემიგრანტების მონაწილეობის შეზღუდვა. ირაკლი მელაშვილის აზრით, არჩევნების ორშაბათს დანიშნვით მასში ემიგრანტების მონაწილეობა ფაქტობრივად კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. საზღვარგარეთ ყოფი ქართველებს ძალიან გაუჭირდებათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ჩვენ კი შეგვიძლია საქართველოში გამოასხადოთ არასამუშაო წრეთ, მაგრამ ეჭვმათ რომ ამას არიზამენ საფრანგეთში, გერმანიაში, რუსეთში, უკრაინაში საცხოვრობენ ქართველები. ამიტომ ეს ამცირებს არჩეველთა რაოდენობას. რატომ 1 ოქტომბერი ამ კითხვით პარლამენტის თავმჯდომარეს მივმართეთ? როგორ გითხრათ, ნებისმიერ რიცხვსა შეგეძლოთ ასეთივე წარმატებით გეკითხათ, რა ყოფილიყო 3 ოქტომბერი, მკითხავდით რატომ 3, რა ყოფილიყო 17, მკითხავდით რატომ 17. 1 ოქტომბერი, მე ვფიქრობ, კარგი რიცხვია, იმიტომ რომ ყველა პარტია მზად არის, ჩვენ უკვე დიდი ხანია განცხადებული გვაქვს საჯაროდ, რომ ოქტომბრის დასაწყისში იქნება არჩევნები. პოლიტიკოსები და ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ხელისუფლებამ სასწავლო პროცესის დაწყებაც გადადოს და დასასვენებლად წასული ელექტორატის საარჩევნო პროცესს გაარიდოს. დამთხოვა, რომ მათ სოციალურ ქსელებში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვიან. გამოიწვიების ძინაობის სააკლესიო დღესასწაულის წელს რელიგიურზე მეტად პოლიტიკური დატვირთვა ექნება. არჩევნებამდე 2 თვით ადრე ფილოსოფოსები პოლიტიკის მისტიფიკაციაზე ალაპარაკდნენ. თეოლოგებს კარგად ახსოვთ, თუ როგორ მოახერხა ნაციონალურმა მოძრაობამ ვარდების რევოლუციის გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირება. 2006 წელს კი რევოლუციის 3 წლის თავზე დედაქალაქის მთავარ მოედანზე წმინდა გიორგის ძეგლი დადგა. რატომ იჭრება პოლიტიკაში რელიგიურ მისტიკური ელემენტები და რა საერთო აქვს წმინდანებს არჩევნებში? ნახეთ მახვას ჭკადუას რეპორტაჟი. საპარლამენტო არჩევნების თარიღის შესახებ გაკეთებული განცხადება სულ ცოტა ხანში მოულოდნელმა ცნობამ გადაფარა. ამ წუთებში სოციალურ ქსელებში ვრცელდება ცნობა, რომ მიხელ სააკაშვილმა არჩევნები ბიძინობის დღესასწაულზე დანიშნა. სოციალურ ქსელში გავრცელებულ არაერთგვაროვან შეფასებებში გამოიკვეთა აზრი იმის შესახებ, რომ ბიძინაობის დღესასწაულზე არჩევნების გამართვა ხელს ქართულ ოცნებას მოუმართავს. პოლიტიკური პროცესის ასეთი მისტიფიკაცია არ გაკვირვებია ზაზა შათირიშვილს. ფილოსოფოსი მისტიფიკაციის წყარო თავად ხელისუფლებას ასახელებს. მასაზე რო ახდენ მანიპულაციას, არა შენს ვარდები ამ მანიპულაციის სივრცეში, შენ თონ ხარ მანიპულირებული.
გესმით? ამიტომ თუ შენ აი ესეთ რაღაცებს მისდევა რა, შენც ამ თამაშში მონაწილეო. ფილოსოფოსი იხსენებს, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის პირველივე დღიდან ცდილობს მიღწევები რელიგიურ დღესასწაულებს დაუკავშიროს. მაგალითისათვის ის ვარდების რევოლუციის 3 წლის თავზე თავისუფლების მოედანზე წმინდა გიორგის ქანდაკების დადგმას და 6 მაისს პოლიციის დღის გიორგობის დღესასწაულზე გამართვას ასახელებს. ყოველგვარ ამ დამთხოვამდე იყოს საუბარი 5-ზე, 7-ზე, ხო, ჩვენ ვიცით არა, ხელისუფლება მუდმივად მიდრეკილია ამ რაღაც არჩევნებისა და რაღაც თარიღებისაკენ, ხო? იგივე 23, 6, 5 და აი ამან შექმნა ეს გარკვეული სივრცე ამ ასეთი სპეკულაციებისთვის. 23 ნოემბრით, როგორც წმინდა გიორგის დღესასწაულით, კი არ ხდებოდა მარტო ვარდების რევოლუციის საკრალიზაცია, რამეც საუბარი იყო, რომ თუ არ ვცდები 21-ში არის თავარანგელოზის ხსენების დღე ნოემბერს. ხოლო ეს არის მიქაელ მთავარანგელოზი და თქვათ იგივე სახელი ქვია სააკაშვილს და ასე შემდეგ. პოლიტიკის მისტიფიკაციის კონტექსტში თეოლოგი ბასილ კობახიძე ბიძინა ივანიშვილსაც ეხება. ის ამბობს, რომ ოპოზიციაში ახალგაზრდა ბიზნესმენმა პირველი პოლიტიკური განცხადებიდან სულ ცოტა ხანში პატრიარქთან გამართა შეხვედრა, რათა მოსახლეობის თვალში მეტი სიმპათია დაემსახურებინა. საპატრიარქოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მას ეს ფუნქცია ჰქონდეს მთავარი ლეგიტიმატორის ხელისუფლების და თქვათ აი ეს იყო ჩემი აზრით ერთ-ერთი მცირე, მაგრამ ამ სფეროში მნიშვნელოვანი ფაქტი, როცა აი ეს დიდრული ხათი გააკეთებინა პატრიარქმა საქართველოს მომავალ და პირველად ამთხევინა ბიძინა ივანიშვილს და არა სააკაშვილს. თეოლოგების ნაწილი ფიქრობს, რომ ყოველი არჩევნების წინ ელექტორატის პოლიტიკურ განწყობებში არც ისე იშვიათად რელიგიური გზნობების ჭარბობს. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ლდანის ციხეში გარდაცვლილი კიდევ ერთი პატიმარი ოჯახს ინფარქტის ვერსიის არჩერა. პატიმარი გაგი გელიბეგოვი, კოალიცია ქართული ოცნების წევრის გიორგი ელიბეგოვის ძმა იყო. ოჯახის წევრები გარდაცვლილის კეფაზე აღმოჩენილ სისხლის კვალზე საუბრობენ. ამის გარდა ისინი ვარაუდობენ, რომ ელიბეგოვი 3-4 დღის წინ გარდაიცვალა და არა გუში, როგორც ამას საპატიმრო შეაცხადებდნენ. რა მოხდა სასჯელ აღსრულების მე18 სამკურნალო დაწესებულებაში, ადვოკატები ფაქტის შესწავლას იწყებენ. სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიმართ უნდობლობის გამო გარდაცვლილი პატიმრის გაგი კელიბეგოვის ოჯახმა დამოუკიდებელი ექსპერტიზის ცენტრს მიმართა. ექსპერტის დასკვნით გარდაცვლილს კეფის არეში სისხლის კვალი აღენიშნება. დავასვალიერებს სხეული, ბუნებრივი ახლა ესეთი ინექციის კვალი, სიჩაქცეების კვალი, რომელიც აშკარად მიუთითებს რეანიმაციულ ღონისძიებებს და ყოველ შემთხვევაში ვიზუალური დათვალიერებით არ არის გამოკვეთილი. საპირისპირო საცხადებს სასჯელ აღსრულების სამინისტრო, რომელიც პატიმრის გარდაცვალების მიზეზად ინფარქტს ასახელებს და ამტკიცებს, რომ მას შესაბამისი მკურნალობა მყისიერად დაეწყო. ოჯახსაც პატიმრის დაღუპვის თარიღი ეჩვენება სარწმუნოდ. ფიქრობენ, რომ ახლობლებს მისი გარდაცვალება რამდენიმე დღის დაგვიანებით შეატყობინეს. ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თედო ჯაფარიძე ამბობს, რომ ელიბეგოვის გარდაცვალებამდე 4 დღის განმავლობაში საკრედიტო ბარათით არ უსარგებლია. ოჯახი აცხადებს, რომ 4-5 დღის განმავლობაში მას საკრედიტო ბარათიდან არ მოუხსნია თანხა. ანუ რაღაც მინიმალური მოთხოვნილება, თუნდაც სიგარეტი ან წყალი ასე შემდეგ, მას არ უყიდია. ანუ ოჯახი ფიქრობს, რომ ეს ადამიანი რამოდენიმე დღის გარდაცვლილია. В этой стране, знаете, всё. ამ ქვეყანაში ყველაფერი შესაძლოა, ექსპერტის დაგიდასტურებთ გარდაცვლილს კეფის არეში დაზიანება აღენიშნება. იმედია, მედექსპერტები ყველა კითხვას პასუხს გასცემთ, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არც მედექსპერტიზის მჯერა. გაგი კელიბეგოვი 2012 წლის 19 ივნის გაასამართლეს. მას დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შენახვა რეალიზაციის ბრალდებით 3 წლის თავისუფლების აღკვეთა ჰქონდა მისჩილი. ელიბეგოვი ქართული ოცნების აქტივისტის ძმა იყო, რის გამოც საქმის შესწავლაში კოალიციის ადვოკატები ჩაერთნენ. ახალი მაჟორიტარული სია ძველი სახეებით ნაციონალური მოძრაობა არჩევნების გამოცხადებიდან მეორე დღეს მაჟორიტარების დასახელებას იწყებს. დავით ბაქრაძემ დღეს ბოლნისის, მანგლისისა და თეთრი წყაროს მაჟორიტარები წარადგინა. სამივე მათგანი მე7 მოწვევის პარლამენტის წევრია. მაჟორიტარების უმრავლესობა უკვე დაასახელა ქართულმა ოცნებამ. ამ ეტაპზე მათ კანდიდატურები მხოლოდ 2 საარჩევნო ოლქში არ წარუდგენიათ. ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარი კანდიდატების დასახელებას იწყებს. დავით ბაქრაძემ დღეს ბოლნისის, მანისისა და თეთრი წყაროს ამომრჩეველს უკვე მოქმედი მაჟორიტარების არჩევა მეორე ვადით შესთავაზა. კახაოქრიაშვილი, დმანისი, დავით ბეჟუაშვილი, თეთრი წყარო, კობა ნაყოფია, ბოლნისი. ნაციონალების ახალი მაჟორიტარული სიის ძველმა სახეებმა საარჩევნო კამპანია 4 წლის შემდეგ თავიდან დაიწყეს.
დასაქმება არის ჩვენი პრიორიტეტი. მე მინდა გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდება ბოლნისში, რადგან რამოდენიმე საწარმოს მშენებლობა გახსნა, უკვე მიმდინარეობს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დმანისში იყოს კომფორტული ცხოვრება და თითოეულმა ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს თავი, იყოს დასაქმებული. პარლამენტის თავმჯდომარე მაჟორიტარების დასახელება სხვალ უკვე კახეთში გააგრძელებს. გავრცელებული ინფორმაციით მართველი გუნდი ამომრჩეველ სიახლეს არც ამ რეგიონში სთავაზობს. პეტრე ცისკარიშვილი ახმედა, ვასილ დავითაშვილი თელავი, მარიკა ვერულაშვილი ყვარელი. მაჟორიტარობის კანდიდატები ჯერ არ წარუდგენიათ ქრისტიან დემოკრატებს. პარტია შეხვედრების დროს ჯერ მხოლოდ თავის პროგრამაზე საუბრობს. ჩვენ გვაქვს ძალიან მოკლედ გაწერილი ბიუჯეტი. ეს ყველაფერი არის ძალიან კაფიოდ გაწერილი 10 პუნქტის მიხედვით, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ და მომავალში კიდე წარმოადგენთ, იმისათვის რომ პრო დავიყვანოთ თითოეულ ამორჩევლამდე ჩვენი ხედვები, რომელიც აი წარმოადგენთ. მაჟორიტარების უმრავლესობა უკვე დაასახელა ქართულ მოოცნებამ. დარჩენილ 5 მაჟორიტარს საარჩევნო სიასა და სამოქმედო პროგრამასთან ერთად კოალიციის ლიდერი სავარაუდოდ აგვისტოს შუარიცხვებში წარადგენს. უშინ გამოცხადდა არჩევნების თარიღი. ეს თარიღი ჩვენთვის არაფერს არ ცვლის, ჩვენ ქონდა გეგმა და ვახორციელებთ იმ გეგმას, რომელიც გვაქვს. ამ გეგმის შემადგენელი ნაწილია პროგრამის პრეზენტაცია. აქედან გამომდინარე, მე წინასწარ ამ პროგრამის შესახებ ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა მისი ნაწილები არის გაჟღერებული. პოლიტიკურმა პარტიებმა საარჩევნო სიები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 1 სექტემბერს, ანუ არჩევნებამდე 30 დღით ადრე უნდა დაარეგისტრირონ. ამ დროისთვის განაცხადი კომისიაში 32-მა პარტიამ შეიტანა. უკვე ცნობილია საპარლამენტო არჩევნების ბიუჯეტიც. CSKO 2012 წლის არჩევნებზე 29 მილიონ ლარს დახარჯავს. საქართველოს საკანონმდებლო მაცნეში ცაგერის, ლენტეხის, დუშეთის, ყაზბეგისა და დმანისის მუნიციპალიტეტის 2012 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ დადგენილებები გამოქვეყნდა. დადგენილების მიხედვით თითოეულ რეგიონში მნიშვნელოვნად გაიზარდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან მისაღები გრანტების რაოდენობა. წლევანდელი რიცხვები მნიშვნელოვნად აღემატება წინა წლის თანხებს. გამონაკლისი მხოლოდ დმანისია, სადაც მათი რაოდენობა შემცირდა. მუნიციპალიტეტების ბიუჯეტში თანხების ზრდას მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებენ. 2012 წელს წინა წელთან შედარებით სენაკის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში გრანტები 3,758,100 ლარით, ცაგეში 2,359,400, ლენტეხში 1,759,100, დუშეთში 2,736,100, ხოლო ყაზბეგში 1,627,300 ლარით გაიზარდა. დმანისის მუნიციპალიტეტში კი გრანტების რაოდენობა 1,233,200 ლარით შემცირდა. ეკონომიკის ექსპერტ ნოდარ ხადურის თქმით, ბიუჯეტის ცვლილება ადმინისტრაციული რესურსის საარჩევნოდ გამოყენება. ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ეს არის სახელმწიფო რესურსი და თუ ხელისუფლება ამას ფიქრობდა, ეს შეეძლო გაეკეთებინა შარშან დეკემბერშიც, შარშან ნოემბერშიც, ეს შეეძლო გაეკეთებინა 3 წლის წინაც. ცაგერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გაზრდილ ბიუჯეტს მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პროექტებს უკავშირებს. ამ პროექტების მოცულობის ზრდა ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქალაქის იერსახის და ხალხის მომსახურების დონის ზრდას და ამასთან ერთად ისეთ მნიშვნელოვან სოციალურ საკითხებსაც ეხება, რასაც დასაქმება ქვია. გრაფაში არ ჩანს, რომ ეს ამისთვის იხარჯება, მაგრამ კერძოდ ესენი არიან ნაცმოძრაობის აგიტატორები, რომლებიც საქმდებიან სამსახურებში. პოლიტოლოგ სოციის კარიშვილის თქმით, ხელისუფლება თანხას იმ მუნიციპალიტეტებს უნაწილებს, სადაც დარწმუნებულია, რომ მას საარჩევნო ხმების მოსაპოვებლად გამოიყენებენ. მისივე თქმით, საამისოდ ხშირად ფონდებსაც ქმნიან. არც თუ გიხნის წინ პრეზიდენტის ინიციატივით ჩამოყალიბდა გურიის აღორძინების ფონდი, რომელსაც წარმართავს ბატონი რამაზ ნიკოლეიშვილი. ფონდის საქმიანობის შესახებ არანაირი გამჭვირვალე ინფორმაცია არ არსებობს. საკანონმდებლო მაცნეში ჯერჯერობით მხოლოდ 7 მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში შეტანილი ცვლილებებია გამოქვეყნებული. პოლიტოლოგ სოციის კარიშვილის ინფორმაციით, 9.5 მილიონით გაიზარდა ოზურგეთის საკრებულოს ბიუჯეტიც. მისივე თქმით, საქმე იმ სოფლების კეთილმოწყობას ეხება, სადაც ამომრჩეველთა ყველაზე დიდი რაოდენობაა. როგორ ასრულებს ხელისუფლება საკუთარ დაპირებებს და რითი ეხმარება სტიქიის დაზარალებულებს? სტიქიას კახეთსა და სამცხე ჯავახეთში წინუძღო და სამაგრელოს წყალდიდობა, რომლისგან მიყენებულ ზარალსაც ამდრომდე ითვლიან. 28 ივნისს უეცრად მოვარდილმა ღვარცოფმა ყველაზე მეტად წალენჯიხის რაიონი დააზარალა. მაშინ პრეზიდენტმა ბაქოში ვიზიტი შეწყვიტა და სტიქიის ეპიცენტრში ჩავიდა, სადაც მოსახლეობას პრობლემების უმოკლეს ვადებში მოგვარებას დაპირდა. ერთი თვე წყალდიდობიდან ხალხი ისევ მეწყერ საშიშ ზონაშია. დაზარალებულები ამდრომდე კომპენსაციის გზებისა და ხიდების გარეშე რჩებიან.
ეს ერთადერთი გზაა, რომელიც სოფელ ობუჯის ქურდილას უბანში მიგიყვანთ. აქ 20-მდე ოჯახი ცხოვრობს. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ამ სოფელში სტიქიამ განსაკუთრებული კვალი დატოვა. ეს ადგილი 28 ივნისის წყალდიდობის დროს პრეზიდენტმა პირადად დაათვალიერა და მოსახლეობას სიტყვა მისცა, რომ პრობლემები უმოკლეს დროში მოგვარდებოდა. დაპირებიდან ერთი თვის შემდეგ სოფელში ვითარება ისეთივია, როგორც სტიქიიდან მეორე დღეს იყო. სტიქია რო იყო იმ დღეს, სულ ოდნავ ემჩნეოდა ეს ბზარა. აი უკვე ერთი თვე არის გასული და თქვენ თვითონ ხედავთ, უკვე 20 სანტიმეტრამდე არის უკვე ქვევით ჩამოწოლილი და ასე იარებად არის სულ მაღალ ხეობაზე. სოფელ ობუჯის მკვიდრი ბელა ხარჩილავა ერთ-ერთია, ვინც პრეზიდენტს მეწყერ საშიში ზონიდან გასახლებას თხოვა. როგორც ამბობს, სოფლის ამუბანში ცხოვრებას არისკოა, მაგრამ ხელისუფლება გადაწყვეტილების მიღებას არ ჩქარობს. ჯერჯერობით მხოლოდ ქუთელიების ოჯახი გაასახლეს, რომლებსაც მიხეილ სააკაშვილმა დახმარების პირობა კამერების წინ მისცა. პრეზიდენტი ჩვენი კარის წინ იდგა და მე ასე ხელი მიუშვერე და ვაჩვენე მთელი ფერთობი, მთელი მეწყერი ჩამოწვა აქეთ მეთქი და პრეზიდენტმა ბრძანა, რომ გეოლოგს გამოვაგზავნიო. მეორე დღეს სინამდვილეში მობრძანდა გეოლოგი და აიხედა, მეტი არანაირი ღონისძიება მაგას არ ჩაუტარებია, არანაირად არ გამოუკლებია და ახლა რა ხედვით, თუ დამტკიცდება ფერდობი, თუ არ ჩამოინგრევა და თუ დავრჩები ცოცხალი, ძალიან კარგი, მაგრამ მე ასე არ მჯერა. ერთადერთი, ვისაც ხელისუფლებამ დახმარება გაუწია, ქუთელიების ოჯახია, რომლებიც მეწყერ საშიში ზონიდან პრეზიდენტის უშუალო დავალებით გაასახლეს. მათი მეზობლებისთვის კი გაუგებარია, რატომ ეხმარება მთავრობა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც სტიქიის დროს ტელეეკრანზე პრეზიდენტთან ერთად გამოჩნდნენ. საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ნაკლებად აქტიურობდა სააკაშვილის წალენჯიხაში ვიზიტისას, ამ დრომდე კომპენსაციის გარეშე რჩება. ქენიყანა წალმა დაიღო. ფულადი დახმარება დაპირების მიუხედავად სოფლის არც ერთ მოსახლეს ჯერ არ მიუღია. გავაკეთებოდ, აღწერეს რაღაცა, მაგრამ ჯერჯერობით არაფერს არ ხედავებო. მშიერი ვარ. 80 წლის ბებერი ქართ არაფერი არ შემიძლია. მათხოვრად რატომ უნდა გავიდე გზაში? თავრობა პირველ ეტაპზე საავტომობილო გზებისა და ხიდების აღდგენას გეგმავს. სოფელ ობუჯის ქურდილას უბანში ხიდების აშენებას 150 000 ლარზე მეტი დასჭირდება. ერთში პირველი ხიდი ალბათ გაკეთდება. ზედა მხარეს არის ნომერ პირველი ხიდი. წალენჯიხის გამგებელმა და ზარალის დამთვლელი კომისიის თავმჯდომარემ სტიქიის შედეგებზე მეცხრე არხთან საუბარი არისურვეს. ინტერვიუზე უარის მიზეზად ისინი ავადმყოფობასა და მოუცლელობას ასახელებენ. უცხოეთის მთავარი ამბები 9 წლიანი პაუზის შემდეგ ვლადიმერ პუტინს ლონდონში დაუნინგ სტრიტზე საპროტესტო აქციით დახვდნენ. რუსეთის პრეზიდენტს ქვეყანაში პოლიტპატიმრების გათავისუფლებისკენ მოუწოდებენ. აქციის პარალელურად პუტინს ღია წერილი ცნობილმა ბრიტანელმა საზოგადო მოღვაწეებმა და როკ მომღერლებმა მიმართეს. ვლადიმერ პუტინი დაუნინგ სტრიტზე 9 წლის შემდეგ დღეს პირველად გამოჩნდა. ბოლოს ოფიციალური ვიზიტით დიდ ბრიტანეთში რუსეთის პრეზიდენტი 2003 წლის ივნისში იმყოფებოდა. 2005 წელს კი დიდირვიანის სამიზე დასასწრება ჩავიდა. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას განხილვის მთავარი საკითხი სირიაში შექმნილი ვითარება იყო. სირიის კონფლიქტზე განსხვავებული შეხედულებების მიუხედავად ორივეს ამ კონფლიქტის დასასრულისა და სტაბილური სირიის ნახვა გვსურს. ამ საკითხზე საგარეო საქმეთა მინისტრებთან მოლაპარაკებები გაგრძელდება. პუტინის ლონდონში ხილვა არ გვსურს, რადგანაც იგი დიქტატორია. რუსეთის ციხეებში ახლა ბევრი პოლიტპატიმარია. ხარეებმა ეკონომიკურ თანამშრომლობასა და 2014 წლის სოჭის ოლიმპიადაზეც ისაუბრეს. შეხვედრის შემდეგ დევიდ კამერონი და ვლადიმერ პუტინი ოლიმპიურ თამაშზე წავიდნენ. მოთმედლად ველი პრეზიდენტის ოლიმპიურ პარკში ძიუდოზე წაყვანას. უნდა აღინიშნოს, რომ მაყურებლები და არა მონაწილეები ვიქნებით. რუსეთის პრეზიდენტი დიდ ბრიტანეთში ყველასთვის სასურველი სტუმარი არ აღმოჩნდა. პუტინის შეხვედრა დაუნინგ სტრიტზე საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობდა. სირიასთან მიმართებაში არის რამდენიმე საკითხი, რაზეც იდენტური შეხედულებები გვაქვს. მოვილაპარაკეთ, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ვითანამშრომლებთ. ლონდონში პუტინს ცნობილმა ბრიტანელმა როკ მომღერლებმა ღია წერილი დაახვედრეს, სადაც პანკ ჯგუფის ფუსი რაიოტის წევრების სასამართლო პროცესის სამართლიანად წარმართვისკენ მოუწოდებენ. მანამდე კიდევ ერთი მიმართვა პუტინის სახელზე ბრიტანელმა გავლენიანმა საზოგადო მოღვაწეებმა შეადგინეს.
მოსკოვში ფუსი რაიოტის სასამართლო პროცესი ცრუგანგაშის გამო შეფერხდა. ბომბის შესახებ გამართლებელი ანონიმური სატელეფონო ზარის შემდეგ სასამართლო შენობიდან ხალხის ევაკუაცია მოხდა. დღესვე მოსამართლემ საქმის გადავადებაზე დაცვის მხარეს უარი უთხრა. ადვოკატები საქმის პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. ცნობილი პანკჯგუფის სასამართლო მოსმენა მოსკოვში 30 ივლისს განახლდა. პუტინის მოწინააღმდეგე გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამწევს რელიგიური ზიზღის მოტივი ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. შექმნილ სიტუაციაში მოსალოდნელია, რომ სასამართლო გადაწყვეტილებას უახლოეს დღეებში მიიღებს, განაჩენს დღე-დღეზე გამოიტანენ. ის გამამტყუნებელი იქნება, ჩვენ უკვე ვერცერთ ვექტორს ვერ დავეყნობით, რაც სასამართლოს მიმდინარეობას შეცვლის. დღეს საღამოს კახი კალაძემ ფეისბუქის საკუთარ გვერდზე მომღერალი ვალერი გმელაძესთან ერთად ქართული ოცნების მაისურებში გადაღებული ფოტოები გაავრცელა. ფოტოები სასტუმროს ნომერშია გადაღებული. მელაძის კონცერტს, რომელიც ამ წუთებში ბათუმის პიაცაზე მიმდინარეობს, წარმოადგენს კომპანია ორბი ჯგუფი. ცნობილია, რომ იგივე კომპანია აშენებს ბათუმში სასტუმრო კომპლექსს, რომლის მშენებლობას დღეს პრეზიდენტმა სააკაშვილმა ჩაუყარა საფუძველი. ცოტა ხნის წინ სააკაშვილი მელაძის კონცერტზეც მივიდა. Мы с Кахой Галадзе дружим больше 15 лет. Мы близкие друзья. Кахи Галадзе ჩემი ახლო მეგობარია. ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ცემს. ჩვენი საერთო ფოტოსურათი პოლიტიკური აქცია არ არის. ეს უბრალოდ მეგობრული ფოტოა და არ მინდა ვინმე პოლიტიკურ კონტექსში განიხილოს. დღეს აქ საქველმოქმედო კონცერტზე ვარ. მუსიკა და პოლიტიკა შეუთავსებელია. თანაც მე პოლიტიკაში ბევრი არაფერი მესმის. მუსიკაში კი, მაგრამ პოლიტიკაში არა. წლის მთავარი ლიტერატურული მოვლენის საბას პრიზიორების გამოცხადებიდან ორი კვირის შემდეგ ერთ-ერთი ნომინანტი მწერალი ზურაბ ლეჟავა ამბობს, რომ უსამართლოდ მოექცნენ. საუკეთესო კრებულის ნომინაციაზე მისი წიგნი სინაღდე სიყალბისა იყო წარდგენილი, თუმცა გამარჯობა წელს ბესო ხვედელიძის ერგო კრებულისთვის წითელი. ზურაბ ლეჟავა არამარტო წლევანდელ, არამედ გასული წლების საბას ჟიურის წევრების სუბიექტურობაზეც საუბრობს. წერალი ზურალეჟავა წლის მთავარი ლიტერატურული კონკურსის საბა ჟიურის წევრების არაობიექტურობაზე საუბრობს. 2010, 11 და 12 წლებში გამართულ საბას ფინალში მისი კონკურენტები კოტე ჯანდიერი, მაკა მიქელაძე და ბესო ხვედელიძე იყვნენ. საბას საუკეთესო კრებულის პრიზებიც სწორედ ამ წერლებმა მიიღეს. ზურალეჟავა ღია დაცხადებს, რომ მისი კრებულები სამივე წელს სჯობდა კონკურსანტების შემოქმედებას. მიმაჩნდა და ახლაც მიმაჩნია, რომ სამივე ჯერ ჩემი კრებულები ჯობდა გამარჯვებულთა კრებულებს. ლეჟავას ამ განცხადებაზე საბას წლევანდელი პრიზიორი ბესო ხვედელიძე კომენტარს არაკეთებს. შარშანდელი საბას საუკეთესო კრებულის ავტორი მაკა მიქელაძე კი ზურალეჟავას განცხადებას ასე ხსნის. ალბათ ბატონ ზურას დაავიწყდა, რომ ბატონ კოტესაც ჰქონდა შეტანილი ალბათ 1-3-4 წიგნი, რომელსაც არა უღია საბა. ბატონ ბესოსაც ჰქონდა შეტანილი ალბათ 5-6 წიგნი, რომელსაც არა უღია საბა. მე ვიყავი 1-4 ნომინირებული და არ ამიღია საბა. და არავისთვის არ მომითხოვე 4000-ები მათთვის, ვინც იმ წელიწადს აიღო საბა. საბას წლევანდელი ჟიურის წევრი ანდრო ბუაჩიძე ამბობს, რომ ჟიურის ხუთივე წევრის აზრი საუკეთესო კრებულის ავტორის არჩევაში ერთმანეთს ემთხვეოდა. ყველა ავტორს აქვს პრეტენზია. და ყველა ადამიანს გონია, რომ თვითონ ყველა შეუბია. ზურაბ ლეჟავა ძალიან კარგი მწერალია. მაგრამ მოხდა ისე, რომ ხუთი კაცია ჟიურიში და ამჯობინეს სხვა მწერალი. ზურაბ ლეჟავა ხუთი პროზაული კრებულის ავტორია. მისი მოთხრობები ევროპის 18 საუკეთესო მოთხრობათა კრებულშია შესული. 15 საუკეთესო ქართულ მოთხრობათა შორის კი მისი ნაწარმოებები 7-ჯერ არის დასახელებული. და ბოლოს ეკაბერიძე მთავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ანათია, მივესალმები მაყურებელს, რომლის რიცხვიც დღეს გაცილებით მეტია, ვიდრე იყო გუშინ, რადგან ჩაერთო მასტკერის პრინციპი. რაც შეეხება გადაცემის თემებს, ქართული ძიუდოისტი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაცია შეადანაშაულებს. ბეთქილ შუკვანი აპირებდა ოლიმპიური გამარჯობა ქართული ოცნებისთვის მიეძღვნა. სწორედ ის უპასუხებს დღეს მთავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში. გადაცემის მეორე ბლოკში უცნობი გია გაჩეჩილაძე პოლიტიკისა და მუსიკის შესახებ. რა მნიშვნელობა აქვს არჩევნების თარიღს? ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას გადაცემის ბოლოს კახა კახიშვილისგან შევეცდებით. მადლობა კა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.